ეუთოს ადამგვირებლო მისიამ საქართველოში მუშაობა დაასრულა. დღეს მისიის ხელმძღვანელი მატეო მეკაჩი საგარეო საქმეთა მინისტრს შეხვდა. ეუთოს ადამგვირებლო მისია საბოლოო ანგარიშს იანვარში გამოაქვეყნებს. თბილისის დატოვებამდე მისის ხელმძღვანელმა შეხვედრები გამართეს მინისტრებთან და საპრეზიდენტო კანდიდატებთან. ხალკი დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებთან შედგება აუდიენცია, რის შემდეგაც მისია საქართველოს დატოვებს. თბილისის დატოვებამდე მისიის ხელმძღვანელი ყველა მინისტრთან აწყობს შეხვედრას, ასევე პარტიებთან, ასევე პრეზიდენტობის კანდიდატებთან, იმისათვის რომ გაუზიაროს მათ თავისი შთაბეჭდილებები და მათგანაც მიიღოს ინფორმაცია იმის თაობაზე, თუ როგორ აფასებენ გავლილ არჩევნებს. საბოლოო ჯამში საქართველოს ჩატარებული საპრეზიდენტო არჩევნები არის შეფასებული ძალიან მაღალ დონეზე ეუთოს მიერ. საქართველოში ჩვენი მუშაობა სექტემბრის შუა რიცხვებში დაიწყო. ჩვენ ვასრულებთ ჩვენს მისიას და ვამზადებთ საბოლოო მოხსენებას არჩევნებთან დაკავშირებით, რომელიც ორი თვის შემდეგ გამოქვეყნდება. გვინდა მადლობა გადავუხადოთ საგარეო საქმეთა მინისტრს კარგი თანამშრომლობისთვის, რისი წყალობითაც ჩვენ შევძელი ჩვენი სამსახურის კარგად შესრულება.